საფრთხე შედის და გადაგვიდა და ბოლოშეკომარა. პირველი საკითხი. 7 ერთეული ტექნიკა არის გადანაწილებული ხონის ტერიტორიაზე. მაღალი გამოლობის ტექნ 4 6 7 მანქანა არის მაღალი გამოლობის. ერთადერთი პრევენცია რაც არის დისკომფორტი ყველა მთელი იმერეთის რეგიონი მოცული არი ასევე გურია, სამეგრელო, ზემო სვანეთის რეგიონი, ასევე აღმოსავლეთ საქართველოშიც მობილიზებულია ტექნიკა, რომელიც საჭიროების შემთხვევაში რასაკვირველია ჩართული იქნება ღონისძიებებში. ჩვენ გვაქვს რესურსი დაახლოებით 1 000 000 ჰექტრის დამუშავების ამ წელიწადში, ოღონდ კონკრეტულად რეგიონში, მუნიციპალიტეტში თუ რამდენი ფართობი იქნება დამუშავებული, ამას ჩვენ გვეტყვის მხოლოდ მონიტორინგი.